ეს საკვალიფიკაციო ეტაპი ბევრ ამას დაგვანახებს კიდევ ერთხელ და მოლოდინი ჯგუფიდან გასვლა რა თქმა უნდა რთული იქნება, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ეს ყველაფერი. ეხა უზარმაზად ვეთამაშებით როგორც ვთქვი ერთ-ერთ ჩვენ კონკურენტს და სახში უნდა დავანახოთ ყველას, რომ შეგვიძლია ესეთი გუნდების მოგება. ანუ აქამდე მოვიგეთ, მაგრამ აი დღეს ყველას აინტერესებს თუ შევძლებთ ჩვენ ამ ყველაფერს და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გავიმარჯვებთ ამ თამაშში და სამქულას ჩავიწერთ.